მე მგონი არ არსებობს ადამიანი, ვინც არ ოცნებობს ინდუეთში მოგზაურობაზე. ხო, მე ძალიან მაინტერესებს რაღაც ერთგვარი ეგზოტიკური რაღაცა წარმომიდგენია ინდოეთში მოგზაურობა. აი და მოდი, როგორია ინდოეთი ბატონო არონ, რო გითხრათ? ინდოეთი არის კოქტეილი ქვეყანა, სადაც ყველაფერია. თან ყველაფერი ნახავს ერთად. ისე არ არის, რომ ის გაკოფილობა, ესე მერე სხვა ერთად ნახავს. შეიძლება ერთი ტრასაზე რომ ნახო მანქანა, ტრეილერი, ველოსიპედი, ოტო, გვერდზე ძროხაც ნახო შეიძლება. ანუ სხვანაირი ქვეყანა. თურმე ინდოეთის ნაირი სხვა რამე, სხვაგან ვერ ნახავს. ინდოეთის ნახვა თუ გინდა, ინდოეთში უნდა წახვიდე. საინტერესო, ხო და წავიდეთ მიშო. აი ეს ჩავწეროთ ეხლა და წავიდეთ და მერე ინდურად გავაკეთოთ მამების დრო. აუდიტორია ძალიან დიდი კი გვეყოლება. აუცილებლად.